სალამი. მოდი, რადგან გვცხელა და გვეზარება და გვესიკვდილება ყველაფერი, გავაკეთოთ ერთად საქმე, ერთად მოვისიკვდილოთ. საქმე ეხება ამას. ეს უნდა დავცალოთ, დავშალოთ, რა ვიცი, ყველაფერი ვუყოთ. რაც შეიძლება, რომ იმედია ეხა თქვენ არ გადმოტყაპანდებით, იმედია. აი ეს რო აღარ მექნება შუაში გაზოდილი. არ მჯერა ხალხმა, არ მჯერა, არ მჯერა, არ მჯერა. მართალი მაგრა მეზარება, მაგრამ რადგან ამ დონემდე მიველით, ძალიან კარგია და მიხარია. დაბლა პარალელურად წყლის ახალ გაყვანილობას ვაყენებთ კუხნასა და მაშინ რა ქვია, აბანოში. რადგან ეს წყალი ერთი წამით კარგად შევიკრათ, ამით შევკრა თუ რეზინით? ამით ჯობია მე მგონი. ახალი წყალი როცა მოდის ხოლმე ეს წესით 24 საათიანი რო უნდა იყოს, მაგრამ კვირაში ერთ დღიანია, ჯერჯერობით იმედია. თმაში ფოთლები რატომ აქვს? ხო, ანუ ეგ წყალი რომ მოდის ხოლმე იმდენად ნაპორი აქვს, რომ ეს ძველი გაყვანილობიდან გამოჟონა. რამდენიმე დღის წინ სამსახურში წასვლის წუთებშიც კი გამოასხა რო იტყვიან და მოიცალა ლაშამ დღეს მაგისთვის და აკეთებენ ვანიჩკა და ლაშა. არ მითხრათ ვიზუალურად ვუი როგორ გამოვიყურები, ან მეორე ვიდეოა ისევ ეს გაცვია თუ მესამე. აი მე ეს ძალიან მიყვარს რა. აი მართლა ძალიან მიყვარს, ძალიან აი ესეთი რაღაცა ჯიგრული მაიკა და მწვანელობიო გავაკეთე, მწვანელობიოც მისვია, პამიდორიც მისვია, კვერცხიც მომეწუწა და აი. ამათ ვაკეთებ. ხო, შეიძლება საღამოს ჩავთა TikTok-ის ლაივი, იმიტომ რომ ფული მაქვს ასაგროვებელი, ანუ იქ ფული მააყარეთ უნდა ვიძახო. იქ 1000 რაღაცა გენაცვალე რემონტს ვიწყებთ ახლა ოჯახი ხრამია, რაც ბევრს იშოვი, უკეთესია და რაც უფრო ბევრი შემოსავლის წყარო იქნება. სასაცილო იქნება რომ დააწერ მიხვალ და დააწერ TikTok-ზე რაღაცა ეგეთ, მაგალითად ბინისთვის, არა რემონტისთვის, ან რავი, ეგენი უკვე მოწვეთილი თემაა, იმიტომ რომ ხალხი ბინასაც ითხოვს, რემონტსაც ითხოვს. შპალიერისთვის, არა, შპალიერიც გააკრეს მე მგონი. მომაფიქრებინეთ, რომ რას და რა გავაწერო. ეს იყოს ჯერ მჭირდება. გავწიეთ. ეს საუთოებელი მაგიდა მიყიდა ინგა მამიდამ, მამიდა ჩემა. და ის არის რა, ეს კიდე მიყიდა ეთერა ბაბომ. ეს ძალიან მაგრად მიყვარს ორივე, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ადამიანების ნაყიდია. ჩამოვიღე ერთიანი, ამას ისე შევინახავ ცოტა ხნით, არ ვიცი ეს ორსაწოლიანია თუ არა, მე მგონი ერთსაწოლიანების აღნიშვნა უკეთია. ხო და გავხსნე ბავშვებს ვახმარ ამას. რაღა მელაგოს, თან აი ეს თეთრი თეთრეული რომ აქვს ძველებურები, მაგეებს ნელ-ნელა ვყრი, იმიტომ კი არა რომ არ მომიწვევს. ანუ რაც მქონდა მარაგში და რასაც ვიყენებდი, გაცვდა, გაწყალდა. ხო და ეხლა ამები ჯერი მოვიდა. აქ მაქვს კიდე აი ეს. ეს არის მატრასი. ახალი მატრასი არ არის, მაგრამ აი კაი მატრასია რა. აი რო იტყვიან ხოლმე, აი სრულიად ახალი რაღაცა მაქვს და რო არის 10-20 წლის და 30 წლის, არა, ძველი მატრასია. კაი მატრასია, უბრალოდ არ გადავაგდე. და მაქვს კიდე ლეჟანკა, რომელზეც იოანე იწვა ხოლმე სანამ აქ ვიყავით ხუთივენი ამ ოთახში და სანამ გავიყვანდი იქეთ. ხო და ეგ ლეჟანკაც მაქვს და ვფიქრობ, რომ გარეთ პლოშადკაზე გავიტანო, ის ლეჟანკა გავწმინდო, ამოვიტანო, ეს მატრასი დავადო და ადიელა გადავაფარო რამე და იყოს. პლოშადკაზე. ბავშვები დასხდებიან, რა ვითამაშებენ რაღაცა. ტახტიც მაქვს. მაგრამ ეხლა გიფსოკარტონი ჰალაკია და არ გამოვყიდ. მოკლედ ეხლა ავიბრღოტებ ისევ და ჩამოვალაგო ის რაღაცეები, რომელიც ჯერჯერობით მიხალისება, იმიტომ რომ თან ვიდეოს ვწერ. ვაიმე ნახეთ ხალხნო რა ვიპოვე და ვინ ვიპოვე. თქვენ ამას ცნობთ? როგორ ახარ შესაწყალო შენა, როგორ ახარ? გახსოვთ ეს? კუნა მოსულა. ახალ გამომწერებს არ ეცოდინებათ კუნას ისტორია. ეს არის იოდი და სამედიცინო რაღაცეები. და მაქვს პატარა ვედრაში შენახული. აი ეს ორი წამი იყოს. ეს არის საათი. წესთამის ელემენტები უნდა ჰქონდეს. და ფერადი ვარსკვლავები ქონდა ხოლმე ამას და დავუჯდეთ ყველა ელემენტები. ეხა გაცინოთ. არა, რა უნდა გაცინოთ. მე როდესაც სასწავლებელში დავდიოდი ხოლმე. როდესაც აი მაგალითად გზის ფული უნდა აი ვიღაცა რო გადაგიხდიდა და აქეთ რო დაგრჩებოდა გზის ფული, ხო იცით, მაგას ვინახავდი ხოლმე და ვყიდულობდი ხოლმე ჩემი საყვარელი მსახიობის დისკებს. ეხლა უნდა განახოთ. ეს ბავშვები რო პატარები იყვნენ, ეს ვუყიდე და უყურებდნენ ხოლმე ძალიან კარგად, რათა შორის. დედა რამდენი მქონია. ეს რა ვიცი, ცეკვის სიმღერების ფესტივალი, ანუ ეს ცეკვის ვიდეოებია. ბავშვებისთვის ვუყურე, უყვარდათ ხოლმე იმ თავიდან. უზომოდ მიყვარდა სტივენ სიგალის, ხო, სიგალ, ფილმები და აქ მაქვს ბარბარეს გამოსაშვები ზეიმი. ბაღის აქ მაქვს. ეს არ ვიცი რა არის. ეხლა უნდა დაგათვალიერებინოთ, აი ესენი ვისებია. ეს ერთი, ორი. აი მე ვგიჟდებოდი და დღემდე მიყვარს ეს მსახიობი. შაჰრუხ ხან. ეს თუ როგორც ვიცი, ფილმები არის, სხვა კი ახატია, მაგრამ ეს ვიყიდე რომელიღაცა ფილმისთვის, მარტო ამაში, აი ეს. სანამ ცოცხალი ვარ, აი ეს. ეს ფილმი მინდოდა და ანუ ისე ცალკე არ იყო. შეიძლება ეს აღარც არასოდეს არ ჩავრთა, იმიტომ რომ ელემენტარულია რამე ფილმის ნახვა რომ მინდა, არის რუსული საიტები, რომელზეც რუსულად არის გახმოვანებული. ქართულად რამდენიმე ფილმი აქვს აჭარანეთს, ბევრი არა რა, რომელიც მე მიყვარს. ეს არის სიმღერები, ეს არის სიმღერები მის ფილმიდან და ეს არის ანუ ავქაშით სანაძლეო ხო გაგიგიათ, ხო და ავქაში გადავტეხეთ მე და თამილამ, ჩემმა დაქალმა და ძვირფასმა მეგობარმა, ბევრს გეცოდინებათ, რომელ თამილაზე მაქვს ლაპარაკი. ხო და წააგო და აი ჩამაბარა თავანი. ასე რომ ესეთი რაღაცეები. თან ეს რომელიც აი იმ პერიოდს, ჩემს ოქროს ხანას ვეძახი, იმ პერიოდს იმას უკავშირდება, ეგეთი რაღაცები ჩემთვის ძალიან ძვირფასია. ამიტომ ცოტა ხნით ესენიც აქ დავდოთ, რადგან? ეხლა ჩვენ გვინდა ტანსაცმლის ჩამობღოტება იქ მაღლიდან და ჩავალაგოთ ჩემოდნებში. ჯერ ჩამოვალაგე ხა აქ. ეს არის სულ მაშინ ტანსაცმელი. ხო არ ჩართეს წყალი ბარბარე? არა. ანუ აი კარი რო არა აქვს, თან კედლიდან არის გამოწეული და აქ კარები იყო. აქ არ იყო, საიდანაც ვმოძრაობ ახლა. აქ კარი იყო და აქედან ვმოძრაობდით ხოლმე თავიდან. ხო და რა ნინო იყო პატარა? არ მახსოვს ნინო. ეს როდის ამოვიღეთ, აღარ მახსოვს. ესეც ფარდებია. ყავისფერი ფარდები. არ ვიცი როდემდე უნდა ვინახო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რაღაცებს არ ვყრი ხოლმე, რომ ანუ მე შეიძლება დაგჭირდეს გამოგადგეს, აი, ჩიხოლი ვიპოვე. ახალი ჩიხოლი. ვიპოვე რა. ხო და აი მე სულ ესეთები მაქვს. ამის სუნი ალაფრანის და ის და კრახმალის ძალიან მიყვარს. ეს ცალკე თემაა, ვნახოთ ჯერ. აი აქაც ეგენი მაქვს. აი გარეთ თუ საწოლს დავდგავ, აი მაქვს გარეთ დასაფენი ადიელა ძველებური. მაქვს კიდე ერთი, კიდე ორი, კიდე სამი. გადასაფარებლები ბევრი მაქვს. უბრალოდ ვიცი მე ხოლმე, როდესაც რაღაცა ერთს ვიყენებ, სულ იმას ვიყენებ ხოლმე რა, სულ. შეგვიძლია რაღაცა ჩავალაგოთ უკვე? კი, თავისუფლად. ოღონდ არ ვიცი თქვენ როგორ უნდა დაგაყენოთ, რომ თან გადავიღო და თან ჩავალაგო. ესე? არ გადაცვივდეთ, კაი? ხო იცით, ახალი ტელეფონით ვარ და არ გადაცვივდეთ იცოდე. ანუ ეს ხო კაი მოფიქრებაა. ანუ იმ რომ ამაში ვალაგებ რა. ეს არა. სად არის? გაფიცებ, შევკარი თუ გავაღე? აა ეს არის სიმაღლის მოსამატებელი, სადღაც 2 სანტიმეტრზე კიდე რო იწევა, ხო და იყოს მაშინ. აჰა. დედა ეს დავკეტო. ჩემოდანები ბლომათა მაქვს, უბრალოდ ვერსად ვერ მივდივარ. სადღა უნდა წავიდე, ქალმა თურქეთი მოვიარე. ძალიან დამცხა. ძალიან. რატო აღარ ჩამიჩდენ ის მერე ხო ვერ მეტყვით. ეხლა თავისუფლად შემიძლია თან რაღაცები გადავარჩიო და გადავყარო, მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ აქედან უკვე ბევრი რაღაცა მაქვს გადაყარილებული. ესე რომ დავჯდე. იმიტომ რომ სად შემიძლია წლოვანება მაინც თავისას აშვება ხალხნო. ეგ ზოგი რაღაცა დაგეცემა, ზოგი მერე ლაშა აქვს რაღაცები, ბევრი რაღაცები გადასაყარელი სხვათა შორის. მოდი ჩემო ლამაზო, შენც აქ ჩადე კი. ხათუნა კი მცემს მაგ შენი მანჩაგდების გულიზე, მაგრამ გარდირობიდან მაქვს ლაშა მიყიდა კურტკა შარშან და ძველი კურტკაზე, ანუ ეს არა იყოს ძველი გადავაგდოთ მე, იყოს იქნებ დამჭირდეს და წელსაც იყიდა ახალი, იმიტომ რომ შარშანდელი რაღაცას რო აკეთებს ხოლმე ან რაღაც აფუჭებს ხოლმე მოკლედ რა, ძალიან ძვირიანსაც არ აყიდულობს, 50 ლარიანი. ხო და ეს ძველი გადავაგდოთ მე, არა იყოსო, იქნებ რამე დაგვჭირდესო. აი ეგენი მაქვს გადასაყარელი სულ. ხო და ჩემით ვერ ავყრე, იმიტომ რომ რა წამსაც შეიძლება ხოლმე რაღაცა გადავაგდო, მაშინ იკითხავს ხოლმე რომ ეს სად არის. ერთხელ მაშინ გქონდა გაფუჭებული ბოტები. ნუ და დავხაზე სულ მგონი იატაკი და ვაიმე რომ დავათრევ. ხო და ყელი ქონდა თუ რაღაცა რა გაფუჭებული და ერთი სამი წელი პადვალში იდო. ხო და ისა. გადავყარე, რა ვიცი, რა ტვინმა მითხრა, ჩავედი, ავდექი და მოვაცარიელე ის ტერიტორია და ნაგავში გარეთ ბუნკერში გავიტანე და გადავყარე და ჩემ მამამ მთელი ესა იყო. ანუ ერთი სამი წელი კაცს არ მოუკითხია. სამსახურიდან მოვიდა და ესეთი კითხვა დასვა. აქ რო ჩემი ძველი ბოტები იყო, სად არის? ვაიმე მე უთხარი. ვაიმე. მეორედ აღარ ეკითხო. სამი წელი არ გეკითხე, მოთხარი ჩათვალე რომ არ აქვე. ამიტომ რაღაცა რო იკარგებოდა ხოლმე, ყოველთვის იცოდნენ რომ იმას მე ვაგდებდი. დედა ეს ვეძებე წინაზე რო ციოდა ჩამეცვა და დამავიწყდა. ეს მომცა ბიცოლა ჩემმა. ეს არის ჩემი ბიძაშვილის ნაქონი, გაგას. და მომცა იოანესთვის. იოანეო ჩაიცმევსო და რა იოანე მე რო ეს ჩავიცვი აღარ გავიხადე. ძალიან მიყვარს. ესეთი ტანსაცმელი თუ ასე ძალიან ავიჩემე ხოლმე. ანუ ის სანამ ზედ არ შემომეხევა, შანსი არ არის რომ ის დავდო ხოლმე. ნონაი, შენი ნაჩუქარი პირსაწმენდები. შენ რომ მაჩუქე გოგონი. დაიცა ლამაზად დავკეცო და ისე ჩავდო აქა. და ახალ ოთახში დასაძინებლად აი რო დავამთავრებ, რა ქვია, რემონტს და აი საწოლ ყველაფერს დავაბინავებ რა, აი რო შემოვიტან და всё უნდა შეხვიდეთ აწვე დაიძინო, აი ამით გამშრალდები და ისე დავწვები. ეს რეებია, ესეც პირსაწმენდებია ახლები. და ეგრე. მე მგონი ეს დროა დავაფაროთ, ესე იგი ბევრი არაფერი ეტევა ისე ჩვენში რო დარჩეს. მთელი გარდერობი გასატანი. ხო, ეს ჩემ მამამთილის ტანსაცმელი აქვს, რომ მოდის ხოლმე ამ ეფს ვაძლევ და სად გადმოვუყარკა და ეს კი არ ენდომება ამ სიცხეში, მაგრამ არ შევინახავ, მერე არ ვეძებო. იმიტომ რომ მოდის ხოლმე ვრეცხავ და აქ ვალაგებ და რომ მოდის ამ ეფს ვაძლევ. იქნება კაცი ეგე დავტოვო. ეს რა არის? უი, ახალი ქუდები და ხელგათმანები, ეს აქ დავდოთ. და ეს არის ჩანთა, რომელიც ბარბარეს ვაჩუქეთ 11 წელს რო გახდა. და ვუთხარით, რომ ანუ მეტი არაფერი და ეს ერთი ყოფინეო და ვიდეოს ნახავდით ადრინდელები ძველები უბრალოდ და მართლა ეგონა რომ არაფერი არ გვიჩუქებია ამის მეტი და ესე მადლობა გახსნა რაღაცა და ტელეფონი ამოიღო ჩანთიდან. ეს ის ჩანთა. ამ ჩანთას ხმარობდა ხოლმე და რაღაც აღარ უხმარია და მე ხო არ ვიხმარო ხოლმე ამათად ექსკურსიებზე ან რაღაცაზე რო წვარ. ჩადექალო რა ბევრს ვლაპარაკობ. აი კიდე რამდენი მაქვს ესედები. პრინციპში რა, ორი თარო ჩავდე და ერთი ეხა იმ ჩემოდანსაც გამოვაგორებ. ჩემს უკან რო ჩანს. და მაგასაც მივაბრძანე ღრმა. ანუ ეს მტვერისგან დაცულია. ხე, თითი მაქვს გამსკდარი და ზუსტად ის უნდა წავარტყა ხოლმე. როგორ დავგორავ? გევრცელი თავი აღარ მაქვს სიარულის. აჰა. აი ჩემ თაროს მაშინ გავიტან, როდესაც ვიტყვით, რომ всё. ვანგრევთ, რომ ვიტყვით, აი მაშინ გავიტან ჩემ თაროს. აბა ადექი გენაცვალე. აა! ეს ერთი. აჰა, დავწვით, მაგ დალეწო. რამდენი ის არის 16 წუთი. მიდის ვიდეო. არ შეიძლება. ესეთ დროს მუშაობა არ შეიძლება. არ შემიძლია. ეხა ეგ რაღაცეები მაქვს კიდე. მაგალითად აი ესენი. ამაში მილაგე როგორც ვიცი ფოტოები. გონი. არ გადაცვიდე. არ გადაცვიდე, თორე სულიც აღარ დაგყვებათ რო იტყვიან. ეს არის საროჭკის ყუთები. ადრე ყიდულობდა ხოლმე ლაშა ესეთ საროჭკებს ყუთებში რო იდო. ხო და კაი ყუთებია და მე კიდე რაღაცებს ვნახავდი ხოლმე. მოვეჭველი, ჩემი ტელეფონი საგარანტიოა და აქ რატოა შებდღვნილი? 1600. რა არის? პროდუქტის ნომერი, მობილური ტელეფონი, Honor X8. ეგ რომელია? Honor-ი, ბარბარეს, ნინოსია Honor-ი. მაგრამ 1600 არ აღიდე. რაღაც იცი ყიდე ეთქო. რა ვიცი კაცო. ჩავდებ ცოტა ხანი. პრინციპში რა ერთი წელი კი გავიდა. მაგებსაც მივხედავ. ეს ბინტებია. და ეს ის ყუთი. მონახოთ რა დევს ყუთში. თქვენიაზეც რა დევ? არა, ხელი არ უნდა გთხოვთ, უბრალოდ უნდა განახოთ, ესენი არის. ადრე ძალიან იტანჯებოდა ხოლმე ჰალსტუხებით ლაშა და სხვათა შორის რაღაცას მაქვს ჰალსტუხი. პასტა. როდინდელი პასტა. გახსოვთ ეს? არ წერს? არ წერს. თუმცა ეს აქედან იხსნება, როგორც მახსოვს და წეტინა გული უნდა. ეს რაღაცები მიყვარდა ხოლმე ადრე. ნუ მოკლედ, ხო და ჰალსტუხები ქონდა ხოლმე და ხშირად ვიკეთა ხოლმე, ამიტომ ესენი არის ჰალსტუხის სამაგრი. ანუ სახელი არ ვიცი რა ქვია, მაგრამ აი მე რას მიკავ თავი, მაგრამ ყურადღება არ თავზე ყურადღება არ მომაქციოთ. ვაფშე თავზე არ მოიყუროთ. ხო მისმინეთ მარტო. ესენია სამაგრები ჰალსტუხის. აი ეს რის გასაღებია არ ვიცი. ეს იქნება უეჭველი კარებები, აი ამ კარების გასაღები და ეს აღარ გვინდა, ამიტომ აი ხო ცოტა ხანი იყოს და გადავადე. დავბრუნდეთ 90-იანებში. აზრზე არ ვარ ეს რა არის. შესაბამისად არც ეს. რაიმე. რა არის შვილო, მიგაწებე ეს? მაგრამ რატო ხსნი? მაინც არ აწელი იყოს. ხო ბატონო. ეს ცარიელ წლებია ვინახავ ცარიელ? რაიმე. ეხლა ამ ფოტოს ისტორიას გეტყვით. ეს არის დაახლოებით მე ვიყავი მეორე კურსზე, როდესაც ჩემმა მეგობარმა დაამთავრა სკოლა. ხო და სურათი რო დააბეჭდინა, იცოდა ჩემს შესახებ და ლაშასთან გადაიღო სურათი და გამომიგზავნა. ეს არის იაკო, ჩემი მეგობარი. მერე ბაგრატის ტაძარში ეხლა რო ვიყავით აქ რა პატარა ლაშა. ახალგაზრდობის და ეს ეხლა ესენია გადაღებული მოსწავლეებთან ერთად. ჩემზე ესენი არიან ჩემზე პატარები, კი. გაცილებით პატარები იყვნენ ორი-სამი კლასით და ექსკურსიაზე გადაღებული სურათები. შარვალი შორიდან აქვს მიგდებული. და რომ ცხელა თუ იცით. ეს არის მშობლები რო უღებენ ხოლმე სურათებს. თან ვიმედოვნებ, რომ ამ ვიდეოს არ ნახავს ლაშა. ძალიან მაგრა ვიმედოვნებ. ეს ჩემი სურათები არ არის. მე ბევრი სურათი არ მაქვს დაბეჭდილი მდგომარეობაში. ეხლა არც ამას ვაყრიებ, რომ განახოთ, თუ სათითაოდ და დაგათვალიერებინოთ, სულაც არ გაინტერესებთ, მაგრამ ეხლა უნდა განახოთ სურათი, რომელშიც მეც ვარ. ჩემი ბოლო ზარის სურათი. ჩემი ბოლო ზარის სურათი განახო. ვიცი ესენი ნანახი მაქვს. აი შეხედეთ, ეს არის ლაშა. ეს არის მეორე ლაშა, ჩემი კლასელი, ეს არის თეონა ხახიაშვილი და ესა ვარ მე. ეს სად არის? სად? ნინო, ნინი, ლია, ლელა, რა რამდენი ჩანან. ვიღაცის საროჩკა იცვა ლაშას. ვისი, ალბათ ამ არა, ამისი არა, არ მახსოვს ვისია ცი. არც ის მახსოვს სად რა ადგილას ვართ გაჩერებული. ამ დროს მივდიოდით ზოოპარკში მივდიოდით და ზოოპარკიდან ვიყავით მერე სპორტის სასახლეში. ზაზა, შუაში. ზაზუკა. რა, რაღაცას რო აკეთებ ხოლმე, კაია რაღაცა სხვას რო გადააწყდები და საერთოდ რო არ გახსენდება რომ რას აკეთებდი, ოღონდაცა რა. ესენი არიან ლაშა და ჩემი მეჯვარე. ბარბარეს ნათლია, ნატალია, რომელიც ეხა ამერიკაშია თავის ბიჭთან ერთად. დედა როდინდელებია. რაიმე ეს ბარბარეს ვინ არის ეგ? თომა. აუ, ლაშას არც ეხლა რო არ ნახო ეგ. ლაშას ვაიმე, ჩემი სალომე. ჩემი სალო და კაკუ. ჩემი საყვარელი. ჩემი საყვარელი ურჩ. ჩემი საყვარელი ურჩ. ცხელა ხალხნო, რა დრო ჩემი საყვარელი უჩა, მაგრამ ცხელა. ჩემი ბოლოს არის საროჩკები. ჩემი ბოლოს არის სურათები რამდენია? ეს რა არის? ვიღაცამ რაღაცა გაცხაპნა და ვინ არია გადაყვანილი? სახეა გაქექილი. აი ესეთ რაღაცებს რო კეთებდნენ ხოლმე. არ ვიცი, ოღონდ ვინ არის სახე. აა! აბა ვინ არია? თამუნა და მამა. ეს არის თამუნას ბოლო ზარი არ იქნება. რა ვიცი რა არის, არ ვიცი, მაგრამ ეს არის ჩემი მაზლისმცველი და ლაშა. მაშინ აზრათაც არ მოუვიდოდათ, რომ ესენი რწალ მაზლი იქნებოდნენ. არ ვიცი, ექსკურსია ალბათ. თამუნა და ია მე მგონი კლასელები. ეს თამუნას დედა არ არის? ხო, ქეთინა. რა კარგად გავერთეთ ხალხო ხა. თქვენ რა გაერთეთ, მე გავერთე. ლაშას ბევრი სურათები აქვს და მე არ მაქვს. მე გაქრია ხა. ჩემი სალომე. არა, რა, როგორ ცხელა წაველი ხალხო, ცოტა ხანი ჰაერზე გავიარ გამოვიარო და მერე გავაგრძელებ მეორე ჩემოდანს ჩავალაგებ, მანამდე კიდე ერთი კიდე ესეთი სურათები სასაფლავი ელოდება. აი თუნდაც მაგიტო ღირს აი ესეთი საქმის დაწყება, რომ აღმოაჩენ იმდენ რამეს, ნახე რამდენი სურათი მაქვს დასათვალიერებელი. აღმოაჩენ იმდენ რამეს, რომელიც ეს უეჭველი არის, ეს ნახე ნესტმა ქნა, იმიტომ რომ დანესტიანებული იყო ხოლმე. მოკლედ ისეთ რაღაცას აღმოაჩენ, რომელიც აღარც გახსოვს. წაველი, აბა ჰეი, მომავალ ვიდეომდე. კარგად.